Salam, chito bisatzur pesotani maqurablebo mogesalmebit. Dges Paraskevia telekompaniya Megativis pirdapir etershi gadetsema diskursi daiqo, romlis tsamqani traditsiulat menana Teodoradze gakhlavart, ase rom mogesalmebit da maqs pativi tsargidginot, tsarmogidginot gagatsnot gadetsemis stumrebi, romsats traditsiuli madlobata seria minda mat gadaukhado imisatvis rom qovoltvis aqs shesadzleblobaan shesadzleblobebis an ver shesadzleblobis parglebshi povloben dros monatsiloben gadetsemeshi. Dges gvaqs pativi mimovikhilot kuris ganmalobashi თარებული მოვლენები და რაც შეეხება გადაცემის სტუმრებს, პარტია გირჩის ქუთაისის ორგანიზაციის ხელმძღვანელი თემურ ცამციშვილი, საღამოშვიდობისა თემურ, ძალიან მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად, თქვენი ვიზიტი ყოველთვის מחარებს, ასე რომ გამონაკლისი არც დღევანდელი გადაცემა, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს წევრი ლაშა შალამბერიძე, საღამოშვიდობისა ლაშა, მიხარია რომ ხართ გადაცემის სტუმარი და საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრებები კვირის განმავლობაში განვითარებული მოვლენების შესახებ, რომელიც მრავალფეროვნებით გამოირჩეოდა, ეს არ მოიცავს მხოლოდ ქუთაისს, გადა ფსულია საქართველოს და პარტია ევროპული საქართველოს წევრი ბატონი მერაბ ნიშველიანი საღამოშვიდობისა ბატონო მერაბ მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად და მოკლედ შეგვიძლია თანამად დავიწყოთ გადაცემა ვიდრე მიმოვიხილავთ უშუალოდ სრულიად კვირის განმავლობაში განვითარებულ მოვლენებს შეიძლება თანამად ვთქვათ ალბათ თემურ დამეთანხმებით დღის ცენტრალური თემა რომლის ინიციატორი ვინ იქნებოდა თუ არა გირჩი მოკლედ გამოირჩევით არ აქვს მნიშვნელობა თქვენი იდეოლოგიის მატარებლები არიან თუ არა ადამიანები ზოგადად სრულიად საქართველოში იწვევთ ინტერესს ხო თქვენი ესე ვთქვათ არაორდინალური გადაწყვეტილებათა სერიით და ამჯერადაც მე მგონი ძალიან კარგად გამოგივიდათ ხო ეს ეხება საროსკიპოს თემას რომელსაც პიონერი ესე გადაწყვეტაც რომ გეწოდებინათ მოდით გითხარით საიდან წამოვიდა ეს იდეა და ზოგადად რას ის ახავს მიზნად კი ბატონო ნებისმიერი ჩვენი რაღაც ასეთ სამოქალაქო დაუმორჩილებლობის აქტის უგან კონკრეტული პრობლემა დგას და არც დღევანდელი დღე არა გამონაკლისი და თუ შეხედავთ ახლა ჩვენ პოლიტიკას ჩვენ სისტემას ვებზვით და ჩვენ აღვჯერა იმის რომ სისტემა და არც გვინდა რომ თქვათ სისტემაში მოვიდნენ სხვა ადამიანები და ჩვენ სისტემას როგორ ვარ არა მარტო საროსკიპოც ზოგადად ვამბობ და ზოგადად ჩვენი პოლიტიკა მიმართულია იქით რომ ჩვენთვის თავარია შევცვალოთ სისტემა შევცვალოთ ის ბიუროკრატიული დიდი მახინა რომელიც ჩვენს ეკონომიკას და ჩვენ ბეჭებზე გვაწევს და ამაზე მეტყველებს ის პროექტები რა ჩვენ აქამდე განვახორციელეთ ანუ თუნდაც სამოქალაქო დაუმორჩილებლობის კუთხით როდესაც კანაფი დაურგეთ როდესაც ვთქვათ ჯარის ამბავზე იცით რომ სისტემას დავანახეთ ის მინუსები და ეს პრობლემები რაც ამ სისტემაზე არსებობს და იგივე შეიძლება პრობლემებით განახორციელოთ ანუ ფიქრობთ რომ გამოიღო შედეგი ანუ კარგი ნაკლები კი რა თქმა უნდა ჩვენ პირველ რიგში ამას ვაკეთებთ თვითონ სისტემას რომ დავანახოთ ეს პრობლემები სისტემა მიგზნოს სისტემა ჯერ კი რა თქმა უნდა მაგრამ პირველ რიგში ვაკეთებთ ამისათვის რომ სისტემას დავანახოთ მე საზოგადოება უკვე იწევს ამ რაღაც ტაბუ დადებულ თემებზე საუბარს და ფიქს და რა თქმა უნდა შედეგი ამას დღეს თუ არა აქვს ზელვადიან პერსპექტივაში აუცილებლად ექნება და ეს რაღაც შოკური ნაბიჯები რომელიც რაღაც საზოგადოებაში უკმოყოფილებას იწვევს და ეს გასაგებია ნამდვილად არა მიმართული ვინმეს გაღიზიანების გაღიზიანება გამოიწვიოს ან თქვა არც პიარ პიარსლა არა პირდაპირ მთავარი მესიჯი არის და მთავარი ჩვენ რაც შეიძლება ამან მოგვიტანოს და კონკრეტულად არა მარტო პოლიტიკურ პარტიას საზოგადოებას მოუტანოს იმ თემებზე საუბარი და იმ თემების გადაგორება რაც პრობლემატურია ქვეყანაში ხო თუნდაც კონკრეტული დღევანდელი მაგალითი ავიღოთ ხო და დაემთხვა ძალიან კარგად იმ ხალბატონის დაკავებას რომელიც წლებია ამ საქმიანობას ეწევა და არავის არ დაუჭერია და უბრალოდ ჩვენ ამას ვამბობთ რომ აქ არის შერჩევით სამართალი და სახელმწიფოს როგორც ვთქვათ კანავსი შეიძლება ადამიანების მეტროს დაეჭირა ასეთ შემთხვევაშიც ჩვენი პოზიცია იცით რომ არ სახელმწიფო არ გვინდა ერეოდეს ზოგადად ადამიანის კონსტიტუციის ლეგალიზება ეს არის თქვენი მიზანი? კი, კი, მიზანი რა ჩვენ აუცილებლად ქვეყანა აუცილებლად წავა მიმართულებით სექსი ინდუსტრია საკმაოდ ძალიან განვითარებული არის და ძალიან დიდი ინდუსტრია, ბევრი ფული ტრიალებს ამ ბიზნესში. კი და ევროპულ ქვეყნებს თუ შევხედავთ, სახელმწიფო ამას თავისუფლად იყინოს, მაგრამ ქართული ოცნებას ეხა არა აქვს იმის ტვინი და არც იმის ხედვა, რომ ვთქვათ, ამ მიმართულებით წაიყვანოს. პოლიტიკა მოახდინოს ლეგალიზება და ვერცუნეთ ამ შემთხვევაში თუ ეხაც ეკონომისტის თვალით შევხედოთ, ბიუჯეტი ძალიან ბევრი თანხა შეეღო. ანუ დღეს გაქცელდა ხო ინფორმაცია ეკონომიკის მინისტრ ქალბატონ ნათია თურნავას 7 ჩერველი ეყოლება მოადგილა როგორ ფიქრობ განიხილა ამის გავსი ტიპის თემას ბიუჯეტის შევსების წყაროებს როგორ მე ეკონომიკის სამინისტრო ეხა წინა გადაცემაში ვისაუბრეთ ძალიან მოკლედ და შემდგომ რომ კი ბატონო რა თვითონ ეკონომიკის სამინისტროს ფუნქცია სამწუხაროდ ამ ეტაპზე მე კახა ბენდუქიძე ვახსენე წინა გადაცემაში და თუ კახას პოლიტიკა იყო და მაშინდელი პოლიტიკა იყო რომ
ლიბერალური ეკონომიკური პოლიტიკა გავეტარებინა, ეხლა მივიღეთ სამშენებლო ორგანიზაცია, რომელიც რაც შეიძლება მეტი ფულის ამოღებას ცდილობს ეკონომიკიდან. დაუბრუნდები ჩვენ ეკონომიკის თემას. თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ ქუთაისში ძალიან საინტერესო ბიზნეს ფორუმი გამართა, ასევე საინტერესო სახელწოდებით ოქროს საწმისი ციებაში, ასე რომ დაუბრუნდებით უკვე ქუთაისურ ეკონომიკას, რომელიც უშუალოდ საქართველოსთან პირდაპირ კავშირშია. ლაშა, მოდი თქვენი მოსაზრება საროსკიპოსთან დაკავშირებით, პროსტიტუციის ლეგალიზება და როგორ ფიქრობთ, რამდენად არის ქართული საზოგადოება ნებისმიერი ასაკის ადამიანი მზად, რომ ესე ღიად საჯაროდ ტაბუ დადებულ თემებზე ვისაუბროთ, მით უმეტეს გვიახლოვდება წილხვედრობის დღესასწაული. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ზოგადად ხა შეეხება კონსტიტუციის თემას ეს იმდენად ბევრი წელი დიდი ხანი მიმდინარეობს ამას საუბარი ზოგადად ეს დამახასიათებელი არის ისეთი ქვეყნებისთვის აი მაგალითად როგორიც ახლა საქართველოს არის საქართველოს წარმოადგენს პოსტსაბჭოთა სივრციდან გათავისუფლებული ქვეყანა სადაც საბჭოთა კავშირში ესეთი დევიზი იყო ბოდი შეხულად ვიტყვი იმიტომ რომ ეს დევიზი უბრალოდ რუსულად იყო ნაშუნ გასუდასთვის სექსა ნეტ ჩვენ სახელმწიფოში სექსი არ არის ხოდა ეხლა ისეთი თემა არის როგორ ნარკომანები არ შეიძლება პრობლემაზე დახუჭო ელემენტარული თვალები ხო ეს აშკარად რაღაც სახის პრობლემას წარმოადგენს რადგან ამ ხელა რეზონანსი გამოიწვია თავისთავად ყველა პრობლემა სჭირდება აუცილებლად გადაჭრა მით უმეტეს როდესაც ეს არ ეხება მხოლოდ ამ მხოლოდ ქვეყანაში რაღაც განვითარებულ პროცესებს პოლიტიკურ პროცესებს ეს მთავარი წყარო არის პირველში კორუფციის შავი ფული, რომელიც თეთრდება პროსტიტუციის საშუალებით, ეს არის უდიდესი ბიზნესი საქართველოსში. აი ნებისმიერ მაგალითად ღამის კლუბებში ეს იქნება, სასტუმროებში მონასმენი მაინც გვაქვს, ან კიდევ ვიცი დადასტურებული ფაქტები, რომ აი ბიზნესი არალეგალურად არსებობს, პროსტიტუცია არსებობს. მით უმეტეს ამისა, ეს შეიძლება აისახოს აი ჯანდაცვის განხრით. ნებისმიერ საქართველოს მოსახლეს, ვინც აი მაგალითად ამ სერვისით სარგებლობს, ხო? ამიტომ ეს ყველაფერი მოაქციოთ რაღაც კანონის ფარგლებში. თუნდაც ეს პროსტიტუცია, თუნდაც ლეგალიზება გაუკეთოს, რაც მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ რთული საკანონმდებლო პროცესია, ამაში უნდა იყოს ჩართული ნებისმიერი ძალიან ფიქრობ, რომ საჭიროებას, ანუ ეს დღის წესრიგში წარმოგანეულნადაც დგას, რადგან დღის წესრიგში დგას, უნდა მოცადოთ ყველანაირად პირველ რიგში სახელმწიფოში აღმოფხვრათ კორუფციის ბუდე. დიახ. და ერთ-ერთი ეს ბუდე არის პროსტიტუცია. შემდეგ აი ეს არალეგალური ფული, შავი ბიზნესი მოგვარდეს ქვეყნიში აი ამ პროსტიტუციას ჩამულები არიან შირ შემთხვევაში ტრაფიკინგის მსხვერპლი პიროვნებები და აგრეთვე ჯანდაცვა რაც თავარია ადამიანის ჯანმრთელობაზე ზრუნვა. ადამიანის ჯანმრთელობაზე ზრუნვას რას გულისხმობს? ხა პირველ რიგში ეს არის სნეულებები, რაც შესაძლებელია გადავიდეს მაგალითად სქესობრივი გზით ან ანუ მოგწონთ გირჩის იდეა საროსკიპოს გახსნასთან დაკავშირებით. როგორ აფასებთ აი ამ გირჩის იდეა ეს ნატომათემობა როგორ თქვა? ეს არის მე როგორ ვფიქრობ და თქვენ რამდენად გადაგაგდე ეს არის პროტესტის ფორმა, რაც დღეს მოხდა, აი ეს მაგალითი კომპანია. არა, სისტემას დაანახეს. დაანახეს, ეს არის პროტესტის ფორმა. სისხლის ამარაგა შაული ჩაიდინა პარტიამ და კონკრეტულად პიროვნებებმა, ხო? თუ რომ ინდა დაიჭიროს, უნდა დაიჭირონ ზურას და ეს ადამიანი. იყო რა იმე ტიპის გამოხმაურება ხე? არა, ჯერ არა და სავარაუდოდ არც იქ არის. ამაზე არის. ბატონ მერაბსაც მიცეთ საშუალება, მოგეწყინეთ ბატონ მერაბ უკაცრავად. მოდი თქვენი მოსაზრება გაგვიზიარეთ. კი, მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა. სამსახურისათვის ზოგადად მე ვიზივარ ევროპული განწყობის ავარტა ჩვენი დამოკიდებულება ზოგადად სიტყვის თავისუფლების მიმართ ადამიანის უფლებების მიმართ გამოხატვის უფლებების მიმართ სადია და ცალსახად გარდაჭერილი ვართ და ვაცხადებთ ამას აიდეოლოგიის ზონაზე წაყვანილი ყავს ამიტომ ამ ქვეყანაში უნდა არსებობდეს გამოხატვის საშუალება უნდა არსებობდეს თავისუფალი ნება და უნდა განხორციელდეს ადგილობრივად ყველა მოქალაქეს აქვს სამისუფლება, თუმცა ხომ რაღაცაც ისაუბრეს იგივე ლეგალიზაციის თემაზე. ჩვენ თვითონ შეიძლება წავიდეთ, მაგრამ სანამ აქეთ წავალ მეუბნოთ ვისარგებლოთ შემთხვევით და ის ჩვენ ქვეყანაში უფრო საშიში ტენდენციები დგას. და მე ვისარგებლებ შემთხვევით და ვიტყვი ჩვენ ქვეყანაში დგას სახელმწიფოს ჩამოშლის და დაკარგვის პრობლემა. მე ამბობ მე ეკონომიკურ გაჭირებაზე რაც არსებობს, მე ამბობ იმ ფინანსურ პრობლემებზე რომელიც სახელმწიფოში არსებობს. გუშინდელმა დღემ ჩვენ დაგვანახა, გუშინდელმა ჩვენ დღეს დაგვანახა, რომ სახელმწიფო გადაეწყო და ეწყობა სამწუხაროდ
ოცნების ხელისუფლების პირობებში სხვა რელსებზე და ამ რელსებს ქვია ნელ-ნელა შეგუება წითელი დროშის და ამას შეგუება პუტინისადმი სიყვარულის და ამას ქვია შეგუება იმ აუბედითი წარსულის და რაც კომუნისტანი იყო დაკავშირებული და გუშინ ჩვენ ნახეთ რა გიორგიევსკის ლენტები ნახეთ და მოქალაქეები და ადამიანები რომლებიც თითქოს გამოხდიან იმ პოზიციით რომ რუსეთი ჩვენი გადამრჩენია და ნახეთ ადამიანები ღირსება წარმეული ადამიანები რომლებიც პუტინს თხოვენ დახმარებას იჩოქებიან და შეთხოვენ ატიებას ეგო არ იყოს საშინელება ანუ ჩვენ ფაქტიურად დაბრუნდით და აზროვნებრივად წავედით უკან. ანუ ის მონოპოლი რაც წლების განმავლობაში, რაც 90 წლიდან დაიწყეთ და მოდიოდათ რა განმავლობაში, რაც სხვადასხვა ხელისუფლებებმა 2012 წლამდე ასე იყო თუ ისე მოვიტანეთ და მოველით, ეს ყველაფერი მიდის უკან. ანუ გამოდის რა, რომ ჩვენს აზროვნებაში 70 წელი შემოიმა. ჩვენ აზროვნებაში არ მომ საზოგადოებრივი და მოქალაქეების და გადაჭენა ხსნა სადაც როგორ სამწუხაროდ და სამწუხაროდ ამაში არის ხელისუფლების როლი, უბრალოდ ზუბინს გამას ყველაფერს გამოსულიყო, იმიტომ რომ გუშინ ნახეთ ჩვენ პოზიტიურად განწყობილი მოქალაქეები, ადამიანები და ალბათ ჩვენს რო ყოფილიყავით თბილისში, ჩვენს მაგ ადამიანებს გვერდში ვიქნებოდით, ვისთვის მნიშვნელოვანია ქვეყანა, დამოუკიდებლობა, ევროპული განწყობა და მაგ გვერდში ვიქნებოდით, ჩვენ დავინახავდით ადამიანებს და რომელსაც მოუწყობდით მას კორიდორს, ვინც იმ აპრავებდა, ესე რომ ვთქვათ, პუტინის დამოკიდებულებას, აპრავებდა იმ 20%-ის წარმოებას, რომელიც რუსეთმა წაგვართმო, ამიტომ ჩვენ სხვა მოცემულობის წინაშევარდს, სხვა გამოწვევების წინაშევარდს, ანუ ჩვენ უკვე აზროვნებასთან ბრძოლა გვიწევს, ანუ იმ დამოკიდებულებას, რომ რუსეთი ჩვენ მტერია, არა მევინა შემოვიდა რუსეთი მოყარია, გადამჭერია. ბატონო მერაბ, ევროპული საქართველოს როგორ აპირებს ებრძოლოს აი ამ ყველაფერზე? ანუ თქვენი წინ პროტესტი დამოკიდებულება ჩვენ ასაც ახლა საუბრობთ. ეს არის ევროპული ტიპის განაცხადება. აი მეგობრები დამსახურებით, თორემ ჩვენ საუბრობთ საერთო ენაზე. საერთო ღირებულება მოგავკავშირა და ეს არის ევროპული ღირებულება. ჩვენთვის ყოველთვის ამ პარტიების რომლებიც ვართ, სამი პარტია რა, ჩვენთვის მიუღებელია და ახლა უნდა აღნიშნო რომ ადამიანები არ პარტია. თორემ ჩვენ მონთანამოსწრეები ვართ, მომსწრეები ვართ. 2008 წელმა რომ ჩვენ თვალწინ გაიარა, როგორ გვესროდნენ, როგორ გვაუბედურებდნენ და როგორ კლავდნენ ჩვენ ახალგაზრდებს. ასე რომ შეთანხმება იმისა რომ რუსეთი არის გადამჭერი საუკუნეებმა დაამკიცა, წლებმა დაამკიცა, რომ რუსეთი არ შეიძლება იყოს მოკავშირე, არ შეიძლება იყოს კეთილგანწყობილი საქართველოს მიმართ. ამიტომ მე შემწყვა გუშინ, როდესაც ვნახე დაჩოქილი მოქალაქეები, რომლებიც პუტინს ეთხოვდნენ. მე შემწყვა იმ ადამიანებისა, რომლებიც წითელი სამხედრო კუდებით იყვნენ, ვარსკვლავ გამოხატული კუდები და სხვათა შორის, დღეს არ ვიცი ინფორმაცია ნახე თუ არა, რამოდენიმე ადგილას კახეთის გორში წეხლა თითხოვენ სტალინის ძემის დაძლობას ადამიანებისა, რომელიც დიქტატორია ტორიყო, დამკობელი იყო და რომელმაც შეძრა ქართულ სახელმწიფოს. ამიტომ ჩვენ უფრო მეტი ღრმა საშიშროების წინაშევარდს. აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ესეც საუბრობთ ევროპულ ღირებულებებზე და საუბრობთ, რომ ჩვენ ერთ ენაზე მეტყოლებთ. აქვე მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო, ტრადიციად გადამიქცედა სამწუხარო ეს ფაქტი, დღეს ხელისუფლების წარმომადგენლებს, რა თქმა უნდა, ჩემი გულწრფელი მიწვევა გადაცემაში მონაწილეობასთან დაკავშირებით, ვცდილობდი მიმეწვდინა ხმა, თუმცა პრესა სამსახურის წარმომადგენელმა მას შემდგომ რაც გაიგო, რომ ტაბუ დადებულ თემებზე გვიწევდა საუბარი, სამწუხაროდ, როგორც ხედავთ, კლავ ხელისუფლების წარმომადგენლის გარეშე ჩაიარა და ჩაივლის დღევანდელი გადაცემას, ესეც ძალიან ცუდი ფაქტია, ალბათ დამეთანხმებით თქვენს. ბატონო, ერთი რა. მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკური პარტიის წარმოადგენდა და გარკვეულ წინ პარტიას გააჩნია თავისი შესაძლოა შეზღუდვები, არსებობენ რიგი მნიშვნელოვანი თემები, რომელსაც უნდა თქვა. დიახ. როდესაც ქალაქ შეეხება და როდესაც მაგალითად ვამბობ, პარლამენტ შეეხება და დუმილს ამჯობინებ, ეგ არასწორი არჩევანი და სწორი გადაწყვეტილება. როდესაც სახელმწიფო არჩევანს შეეხება და როდესაც იდეოლოგიური ბრძოლა მიდის, ვინ დასავლეთ თუ ჩრდილოეთ და ანდროს დუმილს არჩევ, ეგ არაა სწორი გადაწყვეტილება. სადაც სამართლიანობაა, სადაც შენი შვილები, შენი მომავლის ბედი დევს, შენი აზროვნებით იქ უნდა იყო. ან შეიძლება ვერ გამოხატავდე, მაგრამ უნდა ვძნობდეთ ჩვენ ამას, რომ აქ შენ ჩვენ ბრძნობელობა ნულამდე. ამიტომ ვამბობ, ეს არის ესე თემები. აი, კიდე ის თქმა მინდა, იცი რა, ზოგადად ბატონ თემურად ვნახავთ. შეიძლება ვისაუბროთ ეს ექსკლუზივ ინდუსტრიაზე, შეიძლება ვისაუბროთ სხვა თემებზე, შეიძლება რაღაცებზე პოზიციების შეუთანხმებელი იყოს ამ შემთხვევაში სახელმწიფო თემებთან, მაგრამ ის და მნიშვნელოვან თემას, რომელიც შეეხება პარლამენტის თემას, ისე მნიშვნელოვან თემას, როგორც შეეხება
პროდასალურ განწყობას, ანტირუსულ განწყობას, ის რომ რუმი დაიგინ დაიწყო უბნები და არ გასუხობენ, ის რომ შესაძაც უბნები რომ პუტინი არის თუ არა მტერი და არ გასუხობენ და უბნები რომ ცითელი ჯვარი რომელიც შენ გიკეთი არის თუ არა საბჭოთა კავშირის ამაზე თუ ხარ ეგ დუმილი მარტო შენი დუმილია რა შენი მომავლის დუმილია და იმის განცდაა რომ შენ გირჩევნია რომ ესეთ მილად იჭდება მშულან გადაწყვეტილებების დროს შენი არჩევანი არ გამოხდა საჭირო ადგილსაც თუნდაც საჭირო დროს საჭირო ადგილზე და 12 მაისი თემურ როგორც აღნიშნეთ, წილხვედრობის დღესასწაული აღენიშნება, დღეს გასაჯაროდა ინფორმაცია, რომ დღესასწაულთან დაკავშირებით აგეგმილი ღონისძიებებისთვის, საკმაოდ ალბათ ჩვენს მძიმე სოციალურ ფონზე კოლოსალური თანხაც არის გამოყოფილი 694 694,000. მოდი რა კომენტარს გააკეთებთ. Ну, აქ თავიდან ჩანდა ხა ამ დღის მნიშვნელობა, ამ საიტზე მიდიოდა და რას უტრიალებდა საპატრიარქოს და ხელისუფლებას, ეს არის ჩვეულებრივი გარიგება. ორ ინსტიტუტ შორის, რომელიც, ნავით, რაც დამოუკიდებლობა მოიგოვით, მის მეერე რაღაც ესეთ თამაშობს, ხავ ინიესტასავით არიან, ძალიან კარგად შეწყობილები და ჩვენს ხარჯზე აправებენ თავიანთ ფულ, თავიანთ ქონებას, თავიანთ ფულ, ანუ პირად კეთილ დღეობას და კარგად გამოჩნდა, რამოდენიმე დღეს არ გავიდა, რაც ეს დღეს დასვენების დღეს გამოაცხადეს, რომ თურმე ამ დღისთვის, ამ დღის აღსანიშნავად უნდა დაიხარჯოს 694,000 ლარი. Ну, გასაგებია ქვეყანაში უამრავი პრობლემა, პრიორიტეტების მიხედვით თუ ამ პრობლემებს ჩამოყრით პირველზე რომელია და მეორეზე რომელია, მას შეიძლება კონდეს მნიშვნელობა, მაგრამ არ აქვს არსებითი მნიშვნელობა და თუ მთავარ პრობლემა დავასახელებთ იმას, რომ თქვა პრორუსული განწყობა ქვეყანაში გაზრდილი, მერწუნეთ, ზუსტად ამ თემებზე თვალების დახუჭვამ და ამ თემებზე არ ლაპარაკმა მოიტანა ის მთავარი პრობლემა, რა მთავარ პრობლემაზეც თქვა მერაბი საუბრობდა და ну გასაგები ხა სიტყვის გამოხატვის თავისუფლებაზე იყო საუბარი და ვერავის ვერ აუგზალოთ ჩვენ 19 მაისს აღნიშნავს და არც უნდა აუგზალოთ არ წითელი დროში ცირბილი აქ თავარია ჩვენ მივხვდეთ თუ რატო დარბიან ეს ადამიანი წითელი დროშებით და თუ არსებობს ჰიბრიდული ომი ამ ჰიბრიდულ ომში დროზე ჩაერთო ჩვენი სახელმწიფო და შესაბამის სტრუქტურები და მეორე ამბავია ის რომ ძალიან ამ ყველაზე მეტად ურტყამს ამ პრობლემას ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობა და გაჭირვება. ეს ადამიანები ცხოვრობდნენ 10 დიდი ნაწილი საბჭოთა კავშირის დროს და ისინი შეშეული არიან, რა ვიცი, თვილად მოდუდა დავარქვათ რაღაც ის ხელოვნურად არაფრისგან რაღაც სახელმწიფოსგან მოტანილ სიკეთეებს, ხო? ძირითადად ეს ადამიანები არიან და ნუ ახლა თანამედროვე დამოუკიდებელ საქართველოს მათ ვერ მოახერხეს. სავია თავის რეალიზება უკეთესად ვერ ცხოვრობენ, შესაბამისად ეს განწყობები მათ უნარჩუნდებათ, ამას დრო ჭირდება, დრო უნდა გავიდეს, მაგრამ ის რომ ახალი თაობა არ გახდეს მათი რაღაც იდეოლოგიის მსხვერპლი, ეს კიდე სხვა საკითხია და ამაზე ნამდვილად შეიძლება მუშაობა. კი, არის, მაგრამ ამაზე ჩვენ უნდა მუშაობა და ჩვენ უნდა დავანახოთ ამ ადამიანებს შავი და თეთრი. ახლა 21 საუკუნეში ეს ძალიან მარტივია, თუ ყველა თავის საქმეს გააკეთებს, თუ ყველა პოლიტიკური პარტია თავის საქმეს გააკეთებს, თუ სამოქალაქო საზოგადოება თავის საქმეს გააკეთებს, ჟურნალისტები თავის საქმეს გააკეთებენ და თუ სახელმწიფო თავის საქმეს გააკეთებს, თუ გვაქვს ჰიბრიდული ომი და რაღაცას ძალით გვატენიან, რაცა უნდა შემოგვტენონ და რაც შეიძლება პრობლემას ქმნიდეს და ზალადობისკენ რაღაც ზალადობას ნიშნავდეს, ამაზე ამის პრევენცია სახელმწიფომ შეიძლება მოახდინოს. მადლობთ თამურ, უძრო დროს გაგაცხადინეთ, მაპატიეთ დაგიბრუნდებით. რა თქმა უნდა და ლაშა, წილხვედრობის დღესასწაული, მისი არსი და ბიუჯეტი, რომელიც საკმაოდ სოლიდური თანხაა. როგორ შეაფასებს? დავისწრებთ იქიდან, მისი არსიდან ზოგადად წილხვედრობის დღესასწაული რა შეიძლება ნიშნავდეს. ეს არის უბრალოდ ხა თემურს ორად აღნიშნა რომ აი ის მოვლენები რაც განვითარდა ბოლო დროს ქართულ ეკლესიაში ეს არის დეკანოს მამალაძის სკანდალი შემდეგ შევლენათ ეს ლაშქუთან დაკავშირებული და ზოგადად საპატრიარქოსთან დაკავშირებული მრავალი სკანდალი ამის შედეგად სრულიად მევთვლილო სამართლიანად ყველანაირი გამოკითხვით ყველანაირი რეიტინგით ქართული ეკლესიის რეიტინგი მოსახლეობაში დაეცა ну ხელისუფლებაზე აღარ ვიძახი ზოგადად ხელისუფლების რეიტინგი ნულისტოლია ალბათ და მოხდა ესეთი რამე ყველას უნდა ეგონოთ რომ ქვეყანაში როგორც ოცნებამოს ყველაფერი კარგად არის და ყველაფერი კარგად არ არის რადგან ეკლესიას დაარტყეს ეს არ არის კონკრეტული რომელიმე მხოლოდ ერთი პარტიის ან მოძრაობის აი ოცნების ქართული ოცნების ესე ვთქვა ძალიან ჟანგულად ნაჩალი ჩარი თემა ეს ყველაფერი მომდინარეობს კარგად დაგეგმილი ორგანიზებული ბუდიდან ეს არის რუსული ნარატივი რუსული რუსეთის იმპერიის წიაღიდან მოდის ეს ყველაფერი პირველ რიგში მათ დაარტყეს იმ ინსტიტუტს როგორიც არის ქართული ეკლესია რუსეთმა პირველ რიგში დაარტყა ქართულ ეკლესიას რადგან ეს არის ყველაზე დიდი ავტორიტეტის მქონე ერთ-ერთი ინსტიტუტი ქვეყანაში და ამის შედეგად ეს ხა სასაცილო რაღაც წილხვედრობის
ესე იგი დღე რომელიც უქმეთ ხეთ გამოცხადა იგივე ხა გარდა იგივე დაუხმეთ ის როგორც ესე არის კოსმონავტიკის დღესასწაული 12 აპრილს დაუნა ესეთი რაღაცა მაგრამ თავი არის ის რაც შეიძლება ვთქვა თამამად და რაც უნდა ვთქვა კიდევაც თუ ჩვენ ზეიმო წუხედრობის დღესასწაულს თუ ჩვენ წინხვედრი ქვეყანა ვართ, ღვთისმსახურებრივი ქვეყანა. არ შეიძლება ღვთისმსახურებრივ ქვეყანაში მოსახლეობის რაღაც დიდი გარკვეული ნაწილი ოკუპანტს უჩოქებდეს. და ოკუპანტი ქვეყნის პრეზიდენტს თხოვდეს, რომ ის თავის ჯარი თუ თვითონ შემოვიდეს საქართველოს და დაიცვას მას. ეს არის რომ ხალხში წმენა გამოიწვია. ეს არის დამახინჯებული წმენა, რას ნიშნავს? ხალხში წმენა დღესასწაულებს გამოგონებით არ მყარდება. ხალხში წმენა მყარდება საქმეებით. თავარია უნდა აკეთონ ისეთი საქმეები, რაც ქვეყანას და ერთ საადგება და არა ოკუპანტს. ეს ყველაფერი არის რუსული ნარატივი, ეს არ გაგონოთ უბრალოდ თემა. უბრალოდ ძალიან უნდათ აი ძალიან უნდა ხელისუფლებას რომ რაღაც თემებიდან კონკრეტულად იგივე სოციალური თემები და გეოპოლიტიკური თემები და ჩვენ ორიოდე წუთს მომცემთ გამარჩოთ ცოტა რა დღეში აღმოჩნდით ჩვენ საქართველოს ფაქტურად ჩიხშია მოქცეული როდესაც საქართველოს კავკასიის წამყვანი სახელმწიფო იყო და უნდა იყოს კიდევაც მაგრამ სამწუხარო დღეს არ არის იმიტომ რომ ჩვენ გაგვირთულა სიტუაცია აზერბაიჯანთან გასულებული არის სიტუაცია რაღაც სასომხეთთან რუსეთთან ამამობს საერთოდ თურქეთანაც რა იქ რაღაც მითქმა მოთქმები არის ეს ყველაფერი რისი შედეგია სადაც ხელი ჩაყო რუსეთმა საქართველოს ეხლანდელი ხელისუფლების სახით ყველგან აბსოლუტურად ყველგან აირია სიტუაცია იგივე ქვეყნის პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის ჩასვლის შემდეგ აზერბაიჯანთან აირია ურთიერთობა იგივე ეს რუსული პრეზიდენტი ვიზიტით არ უნდა დადიოდეს არა როგორ არ უნდა დადიოდეს ეს ვიზიტი პრეზიდენტი მაგრამ გააჩნია პრეზიდენტი რას აკეთებს და რა ინტერესებს ემსახურება პრეზიდენტი ოფიციალურად აცხადებს იმას რომ ომი დაიწყო საქართველოს ანუ ჩვენ ვართ აგრესორი რუსეთის ფედერაცია კი არა ჩვენ ვართ ქართველების საკუთარ ტერიტორიაზე ვართ საკუთარი ქვეყნის აგრესორები ამას აცხადებს ეს ქვეყნის პრეზიდენტი ფედერაციის დღესასწაულთან დაკავშირებით მისი არსი როგორ გესმით თქვენ და რატო დადგა ზოგადად შემდეგ სიტყვა შენ მსგავსი დღესასწაულები ჩვენ ყველგან ჩამოშალა სისტემა. აჰა. ყველგან არსებობს პრობლემა. აი, ვერ ვიტყვით ალბათ სფერო, სადაც ჩამოშლილი არ არის და სადაც უნდობლობა არ არსებობს ზოგადად სისტემის მიმართ. ეს შეიძლება იყოს ეკონომიკის თემა, შეიძლება იყოს ფინანსური ნაწილი, შეიძლება იყოს ჯარი, შეიძლება იყოს პოლიცია, გარკვეული უნდობლობა სამწუხაროდ არსებობს ეკლესიის მიმართაც. და სხვადასხვა სასულიერო პირობებიც ამას გზნობენ. და ამას გზნობ ჩვენ ეხლა ვისაც ეკლესიასთან შეხება გვაქვს, იმიტომ რომ რევლი აკლდება ეკლესიას და რატო აკლდება? იმიტომ რომ ეს არის გარკვეული იმ ხარვეზებისა, რომელიც შეიძლება ეკლესიაში არსებობდეს. ამიტომ ამას სჭირდება ცვლილებები. და ეს ცვლილება დღესასწაულით ემსახურება. ცვლილებები. ეს დღესასწაული ამას მარტო ვერ უშველის. ამას სჭირდება სწორი მიდგომა და სწორი დამოკიდებულება და არო ჩვენ უნდა ნახოთ უფრო მეტი ხელგაშლილი და უფრო მეტი კეთილი ადამიანები, რომლებიც გაჭირვებულებს დაეხმარებიან. ყველა სფეროში გულისხმობ, რადგან სასრულო ნაწილს მივადგენ და ამგულისხმობ ვიტყვი, რომ ჩვენ უფრო მეტი ადამიანი მჭირდება, ვინც გაჭირვებულ ადამიანებს დაეხმარება, უფრო მეტად ხელგაშლილი იქნება და განცდა იქნება იმისა, რომ ყველანი სოლიდარულები ვართ. სასრულო პირებიანაც მომისმენია, რომ საჭიროა ცვლილებები. ამიტომ სწორედ მე ამ სასრულო პირებსაც მიდან გამომდინარეც ვამბობ, იმიტომ რომ ისინი გზნობენ, რომ მეტი ხარდაჭერა ჭირდება რაღაც ისეთ საკითხს, ანუ ადამიანობა რო უფეთად დაბრუნდეს. როგორც საერო ნაწილში, ასევე სასულიერო ნაწილში. და ეს ერთი და ყველაზე თვალში საცემი, რასაც ახლა ჩვენ უყურებთ და ყოველთვის ვამბობთ და ყველან თანახმაა იმაზე, რომ რაღაც ასევე ხდება და რას ემსახურება ეს ყველაფერი. ხა ლაშამ დაიწყო და სწორია და ვეთანხმები მე, რომ მე ეს მიგძენი ვამბობდა, რომ ხელისუფლება ყველაფერი გააკეთა და ყველაფერი ჩამოეშალა. ყველაფერი გახადა რაღაცნაირად უინტერესო გახადა ისეთ ნაწილებად, სადაც შენ ნდობას გაკარგვიებს ყველაფრის მიმართ. ადამიანის აღარა. ეს მიღწევა ცდილობენ ამით, როგორ ფიქრობ? ანუ ესე გაუაზრებელი თემებია. ეს არ არის ის პოლიტიკა, რომ შენ რაღაცეები კიდან გამხილო. ეს არ არის, ამის გაგძლება არ არის. ეხლა ვისაც ისტორიასთან შეხება გონია, მე ისტორიკოსი ვარ და ალბათ ჩემ მეგობრებსაც იციან, ყველაზე დიდი მეფე იყო ვინ? იყო დავით აღმაშენებელი, ხო? ატა იყო დიდი დავით აღმაშენებელი იყო, იმიტომ იყო, რომ გარკვეული სახის რეფორმები გაატარა, ხო? ეს იყო ეკონომიკურ ნაწილში, ეს იყო ჯარის ნაწილში, ეს იყო სტოვართა ინსტიტუტი, ეს იყო საეკლესიო ნაწილში, იმიტომ რომ მას უნდა ის ჩამოეშალა ის სისტემა, რომ სადაც იყო უნდობლობა, სადაც იყო ესეთ განწყობა, რომ არავინ არ ფიქრობდა გლეხს.
ამ განწყობით რამდენი ხელისუფლება ამში ამას აკეთებს თავისი უნიათობით, განუსაზღვრელობით და მან არიცის რა უნდა საერთოდ უნდა წავიდეს სახელმწიფო რა არის. ანუ ეს არის განსხვავება. ეგრე დაუკოლობა არის რა, უცნობის ხელისუფლება დაუკოლობა არის რა. ეს არის ხელისუფლება, რომელიც არიცის სად მიდის. ერთი რამ იცის, რაც გულში მე აშკარად დავინახე და კიდევ ერთხელ თუ დაუბრუნდებით, მან იცის, როდესაც სალომე ზურაბიშვილს მისთან ახმობა, ის უნდა ყოფილიყო საქართველოს პრეზიდენტი, რომელსაც მხარი დაუჭირა, მიუხედავად იმისა, რომ 51 ნომრის მაგვეთ 48 ნომრა დააკრევია ხელში და მიუხედავად იმისა, რომ ეს გაცხადება რაც ლაშამ თქვა, რომ პრეზიდენტი როდესაც ამბობდა, ნუ გავაიგივე რა სალომე ზურაბიშვილს უმას საქართველოს ცნებას და ხო, ამბობდა, რომ ომი დაიწყო, ეგ იყო ერთგვარი ნიშანი, ერთგვარი მესენჯი იმ ადამიანებისათვის, არა, უბრალოდ იმ გაჭირო იმ ხალხისათვის, რომელსაც გულისხმობ, ვისაც უნდა დაეფინანსებია ეს ადამიანთა ჯგუფი და სხვათა შორის, ბატონი თემურმა რაც თქვა, მე თემურ გეთახმები, რომ გარკვეულ წინ მანიპულირებელი შეიძლება ამ თემებში მათი გააქტიურებისა იყოს ფინანსური ნაწილი, გეთახმები შეიძლება ესეც იყოს, მაგრამ მგონია, რომ ბევრი ისეთი ადამიანია, რომელსაც ნოსტალგია აქვს იმ წარსულის მიმართ. ხო, შეიძლება არცერთი იყოს და არც მეორე, შეიძლება ახალს, მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა აინც არის, რომ ეს ყველაფერი ოკესრებულია ხელისუფლების მიერ, წაკეზებულია, ხელშეწყობილია და გარკვეულ მესიჯები არსებობს ესეც მიმართ. ხშირად ხელისუფლების წარმომადგენლების განსმენია, განსაკუთრებით ბოლო დროს გამძაფრდა ესეთი მოსაზრებები, რომ კრიტიკა ყოველთვის იოლია, ძალიან სამწუხარო, რომ ისინი დღეს აქ არ არიან, საინტერესო იქნებოდა მათი პასუხი. არა, იცი როგორი თემა არის? ხაი, ჩვენ ახლა ვიც შევდივართ ხოლმე ოპონირებაში და რაღაც თემებზე, ხო? ესეთი ხარტი გამონასხმები არსებობს, ზოგიერთ ხელისუფლებს წარმოადგენენ, ესაა დემოკრატიის ნაწილი და არაფერი არ უშლის თუ ვიღაცა სიტყვით გამო, არა აქვს მნიშვნელობა თუ პარტიიდან წავა, არა აქვს მნიშვნელობა პარლამენტიდან წავა. ეგ არის ამ სიტყვებს როდესაც ანალიზი ხვდები, რომ ეს ამბობენ იმას იმისთვის, რომ რაღაც არგუმენტად შეფუთონ. ანუ ეს არის ერთგვარი გაქცევა სიტუაციიდან, თავის არიდება, თავის არიდება არის. აი მე ვიდნე გულწრელი ვიყო და იმიტომ რომ თემური ერთ პერიოდში ხელისუფლებაში ვიყავით და არასოდეს მე ამახსენდება თემურ, რომ აი მე სახის დებატი ყოფილიყო, აი მე საკითხებს განხილვა ყოფილიყო და ჩვენ მარიგებთ ვთქვათ. მე პირველი ამახსენდება. სამიტომ ვამბობ, მე და გაბედულებაა საჭირო, შეიძლება ჩვენ ვწდებით. დიახ. აბატონო, ვურთი ელემენტარული ვერამდენე გადაცემა არის, აქაც ვართ ხო, თქვენც აქ ხართ, ნების სხვა ტელევიზიაშიც და მართლა ჩემი მოთხოვნა იყო, აი დებატებზე ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით, რაზედაც მოწეული ვიყავი, ყოფილიყვნენ ჩვენთან ერთად, მაგრამ სამწუხაროდ არაზუს არ გამოდიან ჩვენთან ერთად დებატებში არ შეგვიძლია. ჩვენ სამწუხაროა იმედია დაიმსხვრალეს. იმიტომ რომ არგუმენტირებული პასუხები არ გააჩნია. და თურქოსო სტუმრება, მოდით დავბრუნდეთ ქუთაისში და გავიხსენოთ ფორუმი, რომელსაც სახელად ოქროს საწმისი ციებაში ერქვა. თემა თავად თუ იყავით მიპატიჟებული, ან გაგიჩნდათ სურვილი თვალყური გედევნებინათ, მითხარით აბა ფორუმის არსი და რა შეიძლება? არა, მე ყოფილა რა. ასაც ვერ ხედავდი ახლა ფორუმის მონაწილე რო ყოფილიყავი, იმიტომ რომ მე ამჯერა რო რაღაც ქუთაის ძალკე ეკონომიკური პოლიტიკა აქვს და ძალკე ეკონომიკა, რომელიც რაღაც თქვა ამ ფორუმიდან იმ ციდან მოდანილიდებით თუნდაც რაღაც ტექნოლოგიური უნივერსიტეტით და რაღაც ელექტრომობილებით, რო ქუთაისი საქართველოსში რაღაც ტიპის სხვა ქალაქებთან შედარებით წარმატებული ქალაქი იქნება. შესაბამისად, ახან მე ამის არმჯერა, შესაბამისად არმჯერა არც ერთი ეკონომიკური ფორუმის, არმჯერა იმ ფორმულის არსებობის, ცალკე ფორუმის ქუთაისის ეკონომიკური განვითარების ფორმულის არსებობის და არმჯერა არც იმ 2 მილიონი დახარჯული ლარის, რომელსაც ადგილობრივი თვითმმართველობა აპირებს ახლა რაღაც ეკონომიკური განვითარების გეგმაზე რო დახარჯოს. საქმე არის ძალიან მარტივად. ახლა თქვენ საუბრობთ კიდე რომ ოპოზიცია ამბობს, რომ კრიტიკა ადვილიაო. ჩვენ უკვე ინდონეზია ვართ, მისული რომ ოპოზიციას კარგად გრძნობს ქვეყანაში რამ მდგომარეობა ეკონომიკურად და საითკენ მიდის ქვეყანა, ხო? ახლა უბრალოდ, როდესაც კრიზისი დადგება და ჩვენ ყველანი რაღაცაზე პასუხისმგებლობა უნდა ვიყოთ, ერთადერთი განსხვავება ის იქნება, რომ ეს პასუხისმგებლობა მათ ბეჭებზე იქნება და მათ უფრო მეტი პასუხისმგებლობა ექნებათ ვიდრე ჩვენ. თორე კრიზისი ჩვენ ყველას ერთად ერთნაირად აგვიდგება ოპოზიციასაც და პოზიციას. ახლა ეკონომიკას ქმნიან ადამიანები. ისინიც ჩვენი ეკონომიკის ნაწილი არიან და ჩვენც ამ ეკონომიკის ნაწილები ვართ. ანუ თუ კრიზისი იქნება და თუ მივიღებთ და არ მინდა ძალიან ხშირად ვახსენებ ამ ბოლო დროს რაღაც ვენესუელას ესეთ კრიზისიდანაც უკვე გამოსავალი ძალიან რთული და თითქმის შეუძლებელია და თავიდან უნდა დაიწყო მე ყველაფერი. თუ აქამდე მივალთ ეს კრიზისი მათ ისევე შეეხებათ როგორც ჩვენ შეგვეხებათ ჩვენ. ეხლა რა შეეხება ქუთაისის საკე ეკონომიკურ განვითარებას? ხო, ძალიან დიდი მომენტია, ძალიან მარტივადაა საქართველოში. გვაქვს რაღაც მოცემულობა, გვაქვს რაღაცა სიდიდის ეკონომიკა
რომის 70% თამოყრილია ერთ ქალაქში, ეს არის თბილისი, ხო? დიახ. დანარჩენი 30% ახლა მარტივ ძალიან მარტივად რო გადავანაწილოთ სხვადასხვა ქალაქებზე, მივიღებთ ძალიან პატარა ციფს და მივიღებთ ქუთაისს. ანუ შესაბამისად, რაც უნდა ვიზახოთ ახლა ჩვენი ბიუჯეტი ქუთაისს, რაც უნდა დავხარჯოთ ამ ქალაქს, არაფერი არ ეშველება. თუ ქვეყანაში არ იქნა სტრაფი ეკონომიკური და ზოგადად ქვეყანა არ გამვითარდა სტრაფად და არ დაიწყო დეცენტრალიზაციის პროცესი, რომელსაც ეკონომიკა მერე თავისთვის გააკეთებს ამას, მანამდე იმაზე საუბარი რომ ქუთაისი რაღაც წარმატებული ანუ პოზიტიური მოლოდინი არ გაქვს. არა, გამორიც შედეგს ფიზიკურად შეუძლებელია, თეორიულადაც კი არ არსებობს იმ შანსი, რომ ქუთაისი ამ პირობებში, ესეთ 5%-იან ეკონომიკურ დისპირობებში ქუთაისში მივიღოთ რაღაც წარმატებული ეკონომიკა, ან წარმატებული ქალაქად ვარ. დიახ, მადლობს თემა. ბლაშა, თქვენი დამოკიდებულება თუ ადევნებდით თვალყურს ფორუმის მიმდინარეობას, როგორი მოლოდინები გაქვთ ოქროს საწმისის მაძიებლებთან დაკავშირებით? შეგვიძლია ეს დავარქვათ ოქროს საწმისის მაძიებლები, ნამდვილად, იმიტომ რომ ეს ფორუმი არის არაფრის მომცემი. რა კუთხით? პირველ რიგში იმ კუთხით, რომ აი რასაც წეღან ვილაპარაკეთ, ყველაფერი მაინც იქეთკენ მიდის, რომ აი თემური მას ახსნე ხა, ხო? ეს არის უთა ეკონომიკური სიტუაცია, აი როგორ უნდა შეიქმნას, როგორ გააკეთოს, როგორ უნდა დაორგანიზდეს, რა უნდა გააკეთოს, ხო? ეს ყველაფერი, მაგრამ იმ ვითარებაში რა შეიძლება ჩვენ მიმყოფებით, ხა? რა შეიძლება ჩვენი ქვეყანა იმყოფება და ჩვენი ქალაქი იმყოფება? გავიდეთ გარეთ. ელემენტარული იმაზე მწყდება გული, რომ აი გავდივარ და როგორც ადრე იყო, ბევრი ხალხი რომ დადიოდა ქუთაში, რაღაც მოწესრიგებული იყო რაღაცა, ყველგან რაღაცას ყოველნაბიჯი აწყდები, სადაც რაღაც არ არის გაკეთებული, სადაც რაღაც ჩამოშლილია, სადღაც მიხვალ რაღაცის გაკეთება გინდა სტრუქტურაში, რაღაც ვთქვათ, გინდა წამოიწყო რაღაც ახლა, იქაც რაღაც პრობლემები არის და სანამ ეს პრობლემები არ მოგვარდება, არანაირ ეკონომიკურ ფორუმს, არანაირ, სადაც თქვენ სად ნახეთ საინვესტიციო გარემო, ან რომელი ინვესტიცია ნახეთ ქუთაისში? ერთი დაყავთ ყველა ჩამოსულ ბლაშა, ინვესტორი თუ კი იქნებოდით, არანაირ სული არ გექნებოდათ ქუთაისში რაიმე ტიპის ბიზნესი? რაღაცით უნდა დაინტერესოს. საქართველოში გექნებოდა, აქედან უნდა დაიწყო. იქნებ ინდივიდუალურია გემოვნება თემო. არა, გემოვნება სხვა რაღაცა, ინვესტიცია გემოვნებასთან არაფერ კავშირში არა. ინვესტიცია არის ეკონომიკური გადაწყვეტილება, რომელსაც მოგება უნდა მოგვიდეს. რაც არის პერსპექტივა გემოვნებიდან გამომდინარე და სულს რა? არა, რაღაცა, მაგრამ ეკონომიკასთან გემოვნება ამ წუთში არაფრის შუაში არა. რაც არის მიყვარდეს ქუთაისში ბიზნესს, რაც არ უნდა უყვარდეს. ფულს რო ჩადებს, ის ფული თუ არ მოგება თუ არ უტანა, რაც არ უნდა გემოვნება თქვენ. ანუ ქვენც არ დაინტერესდებოდით ინვესტიციებით? არა, მე კი არა, მე არავარ ინვესტორია, არავინ არის ინვესტორი. არა, არა, ვერ დაი ვერა, არზე არა საუბარი. ფიზიკურად შეიძლება თქვენ ახლა თქვენ აგვალითად 1000 ლარს ამ წუთას ჩადებთ, რაღაცა აგერო დიფტები აწყვია ამის განვითარებაში? ხო არ ჩადებთ? ხო არ განვითარებთ? ხო, ალბათ კი რა, ვერ ჩადებთ. ვერ არის სხვა რაღაცა. არ ახლა ქველმოქმედებაზე ახსოვს. ნუ გადავწურეთ ფორუმს საერთოდ. ყველა ბიზნესმენი, ყველა ბიზნესმენი აქვს თავის გაფრთხილება. მაგრამ დიდი მოლოდინებია თქვენ ფორუმიდან გამომდინარე, მას პინტობი ძალიან ბევრი ინვესტორი. ის თუ არა, მას. დიახ. ეს ყველაფერი ის გაფრთხილია. ეს ინფორმაცია მოგუებული აქვს თავის ზონაზე. რაც უნდა გააკეთოს, მიყავთ ერთი ეს თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში, ეს ქუალი ჩინური ეკონომიკა თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში, რომელიც რომელსაც აჩვენებენ, აქ ჩამოსულ ისევ, ან აქედან რეგიონიდან მოსულ ქუთაისში ჩვენივე ქართულ ბიზნესმენებს. გასაგებია, ეს ყველა მიწის იქ რა იმაგა. შენ რას თავაზო კონკრეტულად იმ ბიზნესმენს, ჩვენზე ვა ქართულ ბიზნესმენს, უნდა უცხო ჩამოსულს, რომელმაც უნდა საქმე დაიწყოს, რაღაც აქ პატარა რაღაც გააჩნია და რაღაცა საქმეში უნდა ჩადოს, რომ რეალური შეთავაზება ვერ დავინახე, ვერც მომისმინე, რასაც უყურე, ვერც წავიკითხე. რა შეთავაზებები იყო? ეს იყო სუფთა საჩვენებელი რაღაც ფორუმი, რომელიც ჩატარდა, იმიტომ რომ უნდა ჩატარებულიყო. რისთვის დასჭირდა? რეგიონი რაღაცა, რეგიონის ხელისუფლება რაღაცა საკეთებს. პარტია, ჩვენებრი, ნომენკლატურა, პარტიული ნომენკლატურა, რომელსაც აქ აი რაღაც ეს თანხა, ზეთანხა გამოყოფილი და ეს თანხა რაღაცაში უნდა დაიხარჯოს. რაში დავხარჯოთ? მოდი რაღაც ვიღას იდეას წარმოთქვას, ჩავატაროთ ეკონომიკური რაღაც ფორუმი, ხო? რისთვის? დიახ. აი ამას შედეგი ხომ უნდა გქონდეს, რისთვისაც ატარებ, ხო? მოდიში და აი ბლა ბლა ბლა, ეხა ეს და დავიშალოთ. წავიდეთ. აი სამი ყველაზე მოდიში. მარცხენა ხანდ ისაა შეფათია ხცანეს თემა. ინვესტიციას, ხო? აი რას ნიშნავს ინვესტიციას? აქ კონკრეტული ადამიანი არის, რომელიც დებს კონკრეტულ ფულს და უყურებს გარემო, ანუ ამ გარემოს რა ქმნის, ხო? რამოდენიმე კომპონენტია. პირველი არის უსაფრთხოება, ანუ ადამიანის ბიზნესი უნდა იყოს დასული. ეხლა საქართველოს რო ამხრივ წარმატებული ქვეყანა არა, ვეთანხმებით, ნებისმიერ დროს შეიძლება ჩვენს ყველას კერძო საკუთრება საფრთხე დაემუქროს
რუსეთი აგ ყოველდღურად ისე მოიწევს და ანუ რუსეთის პოლიტიკა იმდენად ქვეყანაში საინვესტიციო გარემოს იმდენად არასტაბილურს ხდის, რომ ინვესტორისთვის პირველი სიგნალი ესაა, რომ ხო ქვეყანა ოკუპაციის ქვეშ იმყოფება. მეორე რა შეიძლება ინვესტორს რომ მოეწონოს, ხო, დაბრალი გადასახადები, ბიზნესის კეთების სიმარტივე, კი, ამით რაღაცა რეიტინგებში წინავართ, მაგრამ უკვე სამწუხაროდ ისეთი ქვეყნები, როგორც ამერიკის შეერთებული შტატები, საუბრობენ იმაზე, რომ საქართველოს სანქციებსო დაუწესებდო, თუ ამერიკელ ბიზნესმენსო პრობლემა შეექმნებოდა რაღაცა ხელისუფლებასთან, რომ ხელოვნურადო მოხდებაო ინვესტორებისო, ანუ რაღაცა ფაქტი არსებობს, ფაქტია, რაღაცა ასეთი რაღაცა მოხდა. და თქმა უნდა, მიჩეთ პატრონს და საშუალება, ხო? გაგიზიაროთ რომ შეიძლება. თითი წინ საგრამულოს თომაზე დავამტკიცეთ ეკონომიკური განვითარების გეგმა, როგორც ასეთი, რომელიც სწრაფი კი შემუშავდა. სწრაფი განვითარების გეგმა. ერთ-ერთი სამსახურის მიერ ეს სამი მთავარი პუნქტიდან მოთხოვნა იყო, მთავარი მიზანი, რომელიც ამ გეგმას გააჩნია, ეს არის ტურიზმის განვითარება, ეს არის მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა და ეს არის საინვესტიციო გარემოს შექმნა. ჩვენ ყველა თანხმდებით და ალბათ შევთანხმდებით იმაზე, რომ ტურიზმი არის ეს ის საკითხი, რასაც შეიძლება გარკვეული აქცენტების გაკეთება, რომ გახდეს უფრო მეტად დამატებითი შემოსავლის საშუალება ქალაქისათვის. თუმცა ამ კუთხეაც მე სამუშაო არის, ჩვენ მჭირდება კონკრეტული ისეთი ლოკაციები, ისეთი ატრაქციები, რომელიც ტურიზმს მოიზიდავს ხო? განმავლობაში. ხალხს ჩერდება მხოლოდ 2 დღის განმავლობაში, უფრო დიდხანს დარჩეს და არ იყოს მხოლოდ გამანაწილებელი ნაწილი, იმიტომ რომ შემოსავლის ნაწილი არ გადარჩა. სხვადასხვის გუდაის ტურიზმზე გავქმდა და ის შეერთა იმერეთის ცენტრი შეიქმნა ასეთ გლობალური, ანუ აღმოჩნდა რომ ამ მკრივ იმერეთის ჩარტოს გარეშე გუდაის ტურიზმის ხელშეწყობას გარკვეული პრობლემები და შეკითხვები აქვს. ასევე ჩვენ ოპოზიციამ გავაკრიტიკეთ ორი თემა, ეს შეეხებოდა მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარების ხელშეწყობას, რაც არ არის ნათლად ასახული ამ დოკუმენტში. მე პირადად ვერ ვნახე მხარდაჭერები, რაც შეიძლება ყოფილიყო ამ კუთხით, და არის საინვესტიციო გარემოს შექმნა და საინვესტიციო გარემოში იგულისხმება ის, რომ ის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომლებიც წლებიდან წლების განმავლობაში გრძელდება ქალაქის კუთხის სინამდვილეში და ეს ხერხდება, ეს არ შეიძლება გახდეს მხოლოდ საშუალება იმისა, რომ დამატებითი ან ინვესტიციების შემოსვლის საშუალება გახდეს. ფორუმი, რაზეც ჩვენ მეგობრებმა ისაუბრეს, დაახლოებით ისეა, რაზეც მათმა თქვეს, არ შეიძლება ან ქუთაისში ამ სტატუს მიტოვებულ ქალაქში ვინმე დაინტერესებული ადამიანისაც ფული შეადება უნდა და ეს სწორი თქვა თემურა ფული არიდება იმის გამო რომ მხოლოდ იმის გამო არიდება რომ ვიღაცას უნდა რომ დაეხმაროს ის პირველი რიგში მის სარგებელს უყურებს რომ მისი ბიზნესი არ მოკვდეს ბიზნეს განვითარება მოკვდეს ბიზნეს პერსპექტივა ჰქონდეს და მისი თანხმები პროცესია რომ ვიღაცა ანუ ზედმეტად პერსპექტივები არ ხეთენო ვიღაცა დასაქმდა ეს თანდები პროცესია ვიღაცას ხელფასი გაუჩნდა ვიღაცას შემოსავალი გაუჩნდა ვიღაცას დამატებითი საშუალება გაუჩნდა რომ ოჯახში დამატებით თანხავიდეს ანუ ეს არის ერთგვარად თანხმები პროცესი ბიზნესის დოლარი შექმნა ანუ ეს გათვლილია პირველი რიგში ბიზნესის ინტერესი ანუ ქუთაისის შენატულეში მასში ოდესაც სრული პერსპექტივა არსებობს არავინ არ ჩანდებს კიდევ ერთხელ ვამბობ ის რომ პარლამენტი წავიდა ქუთაისიდან და გადატანილია ყველგვარი ინტერესი და პერსპექტივა ამ შემთხვევაში ქუთაისთან დაკავშირებით მინენდა ჩაკვდა არავინ ამიტომი დაინტერესებული აღარ არის რომ ქუთაისში რატომ უნდა ჩავდოს თანხა ქუთაისში მაგალითად ოდესაც საპარლამენტო იდეა გაჟღერდა მაშინ ხელისუფლება შევყავით და მე ვიცი მქონდა საშუალება იმის რომ ჩართული ვიყავი ყოფილიყავი ამ პროცესებში ოდესაც კონცენტს მასმედიიდან დავწყოთ ისე. თვითონო ფილიალები ქუთაისში უნდა გამოეტანოთ და ასეური აქტივობები ქუთაისში უნდა ყოფილიყო. ვიცი არასამთავრობო ორგანიზაციები, ვინც პარლამენტ და სახელმწიფო სტრუქტურების მმართველად მუშაობდა, ისინი თვითონ რომ ქუთაისში უნდა გამოსულიყვნენ. მაშინ როდესაც იგებებოდა სახელმწიფო სტრუქტურების გადმოსვლას ქუთაისში, ეს ავტომატურად ზრდიდა ქუთაისისადმი ინტერესს. მე ვიცი ბიზნესები, რომელსაც დაგეგმილი ჰქონდა კონკრეტულ ლოკაციებზე, თავისი სხვადასხვა ბიზნესის კუთხით, ეს იყო კვების ობიექტები, ის იყო სასტუმრო ნაწილი, თავიანთი ბიზნესის განვითარება, მაგრამ მას შემდეგ რაც გაჩნდა 2012 წლის შემდეგ ახალი ბანჯარა, ფშალებში ბანჯარა, როდესაც გაჩნდა აზრი იმის შესახებ და თრიალობაში ეს უკვე საბოლოოდ ბოლომდე მიყვანილი იქნა, რომ ქალაქში არ იქნება პარლამენტი. ო ქალაქში მხოლოდ იმის გამო დადიან რომ სასადინოებშია რომ წყალი ჩამოდის რომ ინფრასტრუქტურა არ არის მოწესრიგებული რომ ფინანსური ნაწილი დიდი იხარჯება და ასე შემდეგ და ასე იმთავითვე ქუთაისში თავარი იდეა მოკვდა ამიტომ ბიზნესმენს ვისაც ინტერესი აქვს ქალაქის მიმართ ის აღარ მოკვდა ფინიში ცენატო მიდის იმიტომ ის იქ უფრო მეტი პერსპექტივა და იქ უფრო მეტი საშუალებები აქვს მაშინ შესაძ ქალაქ საპარლამენტო სტატუსი ქონდა ეხებოდა მსგავს ფორუმებს მაშინ მოიტანდა რაიმე ტიპის შედა ეს კიდე ერთხელ ვამბობ
თუ პარლამენტ სტატუსი იქნებოდა, ეს იქნებოდა დამატებით მეტი რეკლამირება, მეტი რეკლამირებაც კი არ დაჭირდებოდა ამოდენ კიდე თქო, როდესაც პოლიტიკური სტატუსი არსებობს, როდესაც სახელმწიფო სტრუქტურები არსებობს, როდესაც სახელმწიფო პირების, მთავარი გადამწყვეტელი პირების და ზოგადად საზოგადოების და აზრით ქუთაისის კედა ფოკუსირებული, რა თქმა უნდა, ეს ავტომატურად გამოიწვევდა ქუთაისში ინვესტიციებს და არა მარტო ქუთაისში, ეს გამოიწვევდა ირგვლივ მდებარე სოფლებში სხვადასხვა ინიციატივებს, იმიტომ რომ ქუთაისი თუ გახდებოდა გარკვეული ცენტრი, ეს გამოიწვევდა რეგიონების განვითარებას, იგივე შეეხებოდა რაჭას, იგივე შეეხებოდა იმერეთის სოფლებს, იმიტომ რომ ეს იქნებოდა ერთგვარი ცენტრი ამ შემთხვევაში. ამიტომ ეხლა იმაზე საუბარია ქუთაისში რაღაც არაფერი არ მოხდება ქუთაისში. და თემა სწორედ გვა სახელმწიფო საქართველოსი აღარ მოხდება არაფერი რა. ხო ანუ კრიზისის ფორმაში შევიდა, საშიშროების ფორმაში შევიდა. ასე ჩვენ იდეოლოგიაზე საუბრობთ, იმ იდეოლოგიის საშიშროება შევიდა. იქ სადაც მე მემკვრები ანუ შეიძლება ხვალ მე წითელი გავხდე და რუსეთი შემოვიდეს, მე არ დავფიქრებოდი შენ ღირს კი რა გქონდა საინვესტიციო გარემოს პირდაპირ უთხავს რა. ანუ ის თქვა ეკონომიკა ხო არა რაღაცა მარტო ციფრები და რაღაც მოცემულობა და იმაზე ფიქრი რომ ვიღაც ამ ფორუმში ჩავატარო და საიდან ვინ მოიყვანთ. ანუ ეკონომიკის თავარი სტიმული არის ადამიანი რაოდენობა რა. ჩვენ ვართ ეკონომიკის თითოეულ ჩვენთანგანი არის ეკონომიკის ნაწილი ვართ ჩვენ ხო? ანუ რასთანა გვაქვს საქმე ხარ დეცენტრალიზაციაზე იყოს ხო? რატო ცდილობდა წინა ხელისუფლება ხელოვნურად დეცენტრალიზაციას რომ მოეხდინა. ხო 3.700.000 ადამიანი ვართ და 2 მილიონი ადამიანი თბილისშია. და ვთქვით რომ ეკონომიკის 70% იქაა დამოკიდებული. შესაბამისად თუ ადამიანები არ არიან თუ მოთხოვნა არ არსებობს, თუ ის შეიძლება პროდუქტი ვერ გაყიდო, ასეთ ესეთ რეგიონებში, ანუ იქ შეუძლებელია ზოგადად ბიზნესის კეთება და საინვესტიციო გარემოზე საუბარი და დეცენტრალიზაციის პროცესი სწორედ ან თუნდაც პარლამენტის გამოდანა, თუნდაც სამთავრობო სტრუქტურების აქეთ გამოდანა, ის მესიჯი იყო, რომ ქუთაისი საომალოდ იქნებოდა ქალაქი ზრდის პერსპექტივით, სადაც 100.000 ადამიანი კიდე ცხოვრობს და 200.000 ადამიანი ცხოვრობს და სადაც 200.000 ადამიანი ცხოვრობს, უფრო მეტი შანსი ეკერა, მეტი მოთხოვნილება აქვს და მეტად შეიძლება ფული ჩაიდოს და ბიზნესი გაკეთდეს. და ახლა ჩვენ პირიქით ტენდენცია გვაქვს, ანუ ქუთაისი იცლება და ის პოტენციალი რაც შეიძლება პარლამენტში მოეტანა და შანსი რომ ჩვენ ადმინისტრაციული ცენტრი გავტარიყავთ, ეს გააქრა და სწორედ დაიწყო ახლა გადინება ან ქუთაისიდან მიდიან ან თბილისში მინიმუმ ან და ვიდრე დაგემშვიდობებით პარასკევია დღეს უქმეები, ძალიან რთული კვირა იყო, იქნებ რაიმე პოზიტიური შეგიძლიათ გითხრათ, რომ მომავლის იმედი ან მე ჩამისახოთ ან ადამიანებს თუ გაქვთ სურვილი, ბატონო ხა ძალიან რთული შეკითხვაა ზოგადად, სურვილი იქნებ ვიდრე შეკითხვა, ერთი იმედის მომცემი რაც აი გულწრფელი იქნება და არის აი ეს ადამიანები და ჩვენს უკან უფრო მეტად მოაზრონე ადამიანები, რომლებიც სწორად უყურებენ ამ გამოწვევებს. და ამ ადამიანებმა იციან და საით უნდა და რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს სახელმწიფო გადავარჩინოთ. ანუ რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ი არსებობდეს სიტყვის თავისუფლება და ამ სიტყვის თავისუფლების შემთხვევაში, როგორც თემურა თქვა, შეიძლება ეხლა სრულად საფრიალებდეს, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ რჩენობის ინდუსტრიის ფრიალებაა. ისი დროში ფრიალები არსებობდა, შეიძლება სიტყვის თავისუფლება, მაგრამ არ არის საქართველო ის, სადაც არ შეიძლება უჩუქებდე ადამიანს, რომელმაც ამწუხელიძე ამდენ დღეში და გმირი უბრალოდ აგზალი ფაქტში ჩააგდო. ამიტომ კიდე ერთხელ ვამბობ, თავად იმედი არის ის ბიჭები, ვინც დასალევლად ფიქრობენ, ვისთვის ძალიან ღირებული არის ადამიანის უფლებები, ვისაც ძალიან მნიშვნელოვანი არის სახელმწიფოებრივი აზროვნება და ის ძალიან მნიშვნელოვანი არის პატრიოტული განწყობა. ამიტომ ეს შეიძლება იყოს ის იმედი, ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ამეთებს უყურეს ბევრი უამრავი და მათაც გაუჩნდება განცდა იმისა, რომ ქვეყანაში არიან ძალები, რომლებსაც თავი ნიშანი და თავი დამოკიდებულება არის, რომ ეს ქვეყანა გადავარჩინოს. მადლობა ბატონო, მე ფლაშ ახوار დაამატებდი რაიმე პოზიტიურ ნოტას, რომელიც იმედის მომცემი აღმოჩნდება ნებისმიერი ადამიანისთვის. როგორ უნდა გადავრჩეთ? როგორ უნდა გადავრჩეთ და საკუთარ თავში უნდა მოძებნოთ ძალა და ყველა ერთად უნდა დავდგეთ იმ საკითხისთვის, რასაც ქვეყნის გადარჩენა ქვია, რასაც ქვეყანა რისგან შედგება, თუ ქვეყანა ცარიელი გახდა, თუ ქვეყანა სხვაგან წავიდა, ხო, ვისთვის ხარ ეს ქვეყანა? ქვეყანას შეადგენს ხალხი, ის ხალხი, ვინც ცხოვრობს ამ ქვეყანაში, ხო? ამიტომ საჭირო არის სწორი აზროვნება, სწორი მიმართულება. და ამასთვის არ არის საჭირო, რომ რაღაც ბევრი წიგნები იყითხო ფილოსოფიაზე, ბევრი პოლიტიკა. არა, უბრალოდ შენ შინაგანს დაუჭერ, აი ეს შიში მოიშორო, ძალიან ნორმალო, ვიღაც რაღაცო იყვის, აი ვიღაც მოგვერია, რუსეთი მოგვერია, რაღაცა გააკეთა ამ ქვეყანაში, იცი რა არის საქმე, ცუდად არის საქმე და უნდა ვიტირო და გოდება უნდა
უნდა იყოს. არა, პირიქით, როდესაც სუდათ არის საქმე, აი მაშინ უნდა ხდებოდეს გადარჩენის ინსტინქტის თავარი გამოვლინება და უნდა ჩაერთოს აუცილებლად ავტომატურად და თემური ჩვენ, აი ყველა ვისახავართ, აი გავიდეთ ყველა ნებისმიერთან, მეპირადა, ნებისმიერთან დავდგები გვერდით, ვინც ამ ქვეყნის გადარჩენაში მიიღეს მონაწილეობას და ნებისმიერ, მე ვარ ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქე ამ ქვეყნის. ასევე ნებისმიერმა ადამიანმა ქუთაისიდან იქნება საქართველოდან ეროვნების მიუხედავად ყველა საქართველოს მოქალაქემ და აღცხურება უნდა მიიღოს თავის ეს გადაწყვეტილება, რომ აი რაღაც უნდა შევცვალოთ ამ ქვეყანაში პოზიტივისკენ, რა უნდა გავმაგდეთ. თავ კი ბევრი გაჭირების გავლა მოგვიწევს, გაგვივლია და კიდევ მოგვიწევს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ უნდა შევჩერდეთ. თავარი არ უნდა შევჩერდეთ, უნდა ვისწრაფოთ პროგრესისკენ და არა რეგრესისკენ. უნდა ვიაროთ წინ. არსეთი ნაბიჯით უკანა უნდა გავიხიოთ. ყოველთვის, ყოველ წამს, ყოველდღე წინ უნდა ვიაროთ. მადლობა, თავმადებით. ეს არ აქვს ალტერნატივა. რა ადრე თუ ქვია დიქტატურასთან და იმპერიალისტთან ბრძოლა, ყოველთვის თავდება თავის ან ბოლო ერთ საუკუნის ისტორიას რო ამბობ, ჩვენ უარეს დღეში წופილმართ ახლა ვიდრე ვარ და ხო ამას არა მარტო ანუ მარტო ერთ საუკუნეზე გავა, მთელი მსოფლიო ისტორია რო ავიღოთ, ეს არის ფაქტი და მოცემულობა. უბრალოდ არის პერიოდები, სადაც მეტნაკლებად ან უფრო გიჭირს, ან უფრო კარგად ავართ. ახლა არ ვამბობთ იმას, რომ ამაზე ცუდად არ ყოფილვართ არასდროს, ხო, ნამდვილად ამაზე ცუდი პერიოდის გვედგა. უბრალოდ აქ მე რა აღნიშნა, რომ ქვეყანაში არსებობს კიდევ ინტელექტუალური რესურსი და ადამიანები, რომლებიც ამ პროცესს უფრო დააჩქარებენ, თუ ამ ადამიანებს დაუჯერებს საზოგადოების დიდი ნაწილი და 21 საუკუნიანი და თუ ჩვენ თქვა შეგვიძლია 10 წელიწადში ვიყოთ ევროპული ტიპის სახელმწიფო, თუ სწორად წავა და სწორ პოლიტიკას გავატარებთ, ეს უნდა მოხდეს ამ ადამიანების ხარჯზე. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი მათგანმა ქვეყანა დატოვა გარკვეული მიზეზების გამო, თუ ჩვენ ასე ვივლით, როგორც ახლა ვივდივართ, ის შედეგი, რაც ჩვენ გვინდა მივიღოთ, ალბათ მივიღებთ 50-60 წელიწადში და 50-60 წელიწადში ისეთი დროა, ხო, ისეთი დროა შეიძლება ამ პერიოდში შენ უკვე ამაზე აღარც ინერვიულ. ეს უკვე ჩვენი შვილების და შვილიშვილების ანერვიულ ამბავი იქნება, ანუ ჩვენ ნერვიულობას აზრი არ ექნება. ჩვენ თუ ნერვიულობთ, თქვილა მაინც არ ვინერვიულობთ და ჯობია საქმე გავაკეთოთ, მიმოქმედოთ, ხო, და ის ადამიანები, რომლებიც, რა ვიცი, ამის პრაქტიკული გამოცდილება აქვთ და დაუმტკიცებიათ, ხშირად ვახსენებ აქ მე კახა ბინდუკიძეს. ჩვენ რო ეხა აქ რაზეც საუბრობ, თითქმის 90% თუ რამე რეფორმა გატარდა ქვეყანაში, დამსახურება იყო ამ ერთი ადამიანის, რომელსაც კახა ბინდუკიძე ერქვა და მე ჯერა იმის, რომ ასეთი ადამიანები, ასეთი შეიძლება მასშტაბის ამწუწის და რესურსის და შესაძლებლობების, არა, მაგრამ ინტელექტუალურად ნამდვილად არიან ქვეყანაში ის ადამიანები, რომლებიც ამ ქვეყანას ამ სწორელსებზე დააყენებენ. აღარც წითელი დროშის ფიალი შეგვეშინდება და აღარც პუტინის დაჩოქებს. ეხა პუტინს იმას დაუჯოგა, მას თავის გაჭირება იყოფა, ხო? იმას ვერც წინის დაჩოქებას ვერ აუგზალავთ, იმას ვერასფერზე ვეღარ წამოაყენებ. ეს რა მოცემულობა, რომელსაც უნდა შევეგუოთ. უბრალოდ ჩვენ არ უნდა გავხდეთ ისეთები. ეს ამთავრო. მოკლედ, მიხარია, რომ ძალიან სასარგებლო მოწოდებებით ვასრულებთ გადაცემას. იმედია, ის ძალა, ვისაც აქვს პროგრესული აზროვნება და მათი რაოდენობა იმედია გაიზრდება, აუცილებლად გამოიყენებენ მათ რესურსს საქართველოში, თუნდაც ეკონომიკის სწრაფად განვითარებისთვის და სხვა ძალიან ბევრი პრობლემაც გვაქვს სამწუხაროდ. მოკლედ, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მადლობთ კიდევ ერთხელ. დაგემშვიდობებით აქვე და ძვირფასტარი მაყურებლებს შევახსენებ გადაცემის სტუმრებს, პარტია გირჩის ქუთაისის ორგანიზაციის წარმომადგენელი ხელმძღვანელი უკაცრავად თემურ სამციშვილი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს წევრი ბატონი ლაშა შალამბერიძე, პარტია ევროპული საქართველოს წევრი მერაბ მეშველიანი. სტუმრებს დამემშვიდობები, დაგემშვიდობები თქვენს. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, მშვიდობიან უქმეებს და ზუსტად ერთი კვირაში დაგიბრუნდებით. მადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის. ორი ათას ცხრამეტი წლის 19 მაისს თბილისში ნომერ პირველ მაჟორიტარულ